ოკუპანტების მიერ გადაცებული და ცხინვალის ციხეში უკანონო პატიმრობაში მყოფი ხვიჩამღებრიშვილის ოჯახი ხელისუფლებას მიმართავს და დახმარებას ითხოვს. ოჯახი იმედოვნებს, რომ ღებრიშვილი დროულად გათავისუფლდება. წინააღმდეგ შემთხვევაში მასიური აქციების გამართვას არ გამორიცხავენ. Da rasmovit hot. Kholot am kholot am bicepis kantavi suplebas. Kholot am kholot egari. Chveni ertad-erti satkhovari, sva araperi. Tkhovt kheli suplebas. Kide vambopro. Am kheli suplebis gverdit videki. Mati mosklis dgidan. Chven vitqo dadatet informatsias rogor ari. Aravitari ai amdeni ori tve khdeba, aravitari informatsia chvena rogok im kadrebis garda rats gadmoqtses. Meti araperi ara. ცხინვალისში სანამ ეს მოხდებოდა, იქ უკვე ჩვენ უკვე ვიცოდით, რომ ერთ კვირაში უნდა გამოსულიყო, შეწყალება კეთდებოდა და გამოდიოდა. Ну, დაწყნარებულები ვიყავით. Ეხლა ამ რაც ეხლა იქ ცხინვალში მოხდა, იმის მერ უკვე ჩვენ შეშფოთებული ვარ და უფრო შეშფოთებული, იმიტომ რომ არავითარ ინფორმაციას ჩვენ არავინ არ გვაწვდის რა მდგომარეობა. Მაგას ვიტყოდ, რომ გაგვაგებინონ ან წითელი ჯვარი შევიდეს იქ. Თუ ეს ჩვენ იმას არ შეუშვებენ, იქ ხო ხავთ ეს წითელი ჯვარი. გადაიღონ კადრი ან რაღაც დაგვიკავშირდეს რაღაც. ვიცოდეთ რა მდგომარეობაშია ჩემი ძმა და იქ კიდე ხო არიან ორი ხებრიშვილის ოჯახისა და ოკუპანტების მიერ სხვა გადაცებულების მხარდასაჭერად დღეს მეჯვრისხევში ანტისაოკუპაციო მოძრაობის ძალა ერთობაში ეს ლიდერიც იმყოფებოდა. ვერთებით ოჯახის მოთხოვნას და ვითხოვთ ჩვენი ხელისუფლებისგან როგორც მინიმუმ ისეთ ჩართულობას, როგორი ჩართულობაც იყო მაია ოთინაშვილის შემთხვევაში, ვაჟა გაფრინდაშვილის შემთხვევაში, რომელიც წარმატებით დასრულდა და დროზე ადრე გაცილებით მალე მოხდა ჩვენი მოქალაქეების განთავისუფლება. Ამ შემთხვევაში ჩვენ ესეთ ჩართულობას სამწუხაროდ ვერ ხედავთ და ეს არის ჩვენი წუხილი, ეს არის ჩვენი აღშფოთების მიზეზი და ჩვენ ბუნებრივია დაუდგებით ამ ოჯახებს გვერდი და ვიბრძოლებთ ბოლომდე, სანამ ჩვენი მოქალაქეები არ დაბრუნდებიან ოჯახებში. შეგახსენებთ, რომ მეჯვრისხეველი ხვიჩამღებრიშვილი ოკუპანტებმა 3 ივლისს გაიტაცეს და 21 აგვისტოს ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ მას წინასწარი სამთვიანი პატიმრობა შეუფარდა. დეფაქტო ცხინვალის მტკიცებით დაკავებული ოკუპირებულ ტერიტორიაზე ღამურების დასაჭერად გადავიდა, რომელთა რეალიზაციასაც ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეზე გეგმავდა. საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა მოგვიანებით ვერსია შეცვალეს და ახლა მღებრიშვილს მხოლოდ ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკვეთას ედავებიან.